საქართველოს საზოგადოების არჩევანი ქვეყანა გახდეს ევროატლანტიკური და ევროკავშირის სივრცის წევრი. მიმოიხილავს ჩვენი გადაცემა ვექტორი, რომელიც დღეიდან ყოველ კვირა დღეს 23 საათზე განთავსდება საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი სატელევიზიო არხის ეთერში. მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი და გადაცემას წარმოგიდგენთ მე და ჩემი კოლეგა გიორგი ცხვიტავა. გიორგი, მოგესალმები. მოგესალმებით. გადაცემის სახელწოდება არის ვექტორი, რომელიც განსაზღვრავს საქართველოს სვლას სწორედ ევროატლანტიკური მიმართულებით ისეთი ორგანიზაციებისკენ, როგორიც არის ჩრდილოატლანტიკური ალიანსი და ასევე ევროკავშირი, და ვისაუბრებთ ამ გადაცემებში სწორედ იმ გამოწვევებზე, რომლის წინაშე დგას საქართველო აი ამ მნიშვნელოვან გზაზე. ეს ის გზა, რომელსაც ჩვენ უნდა გავყვეთ და რომლითაც ვისარგებლებთ აუცილებლად თუ დღეს არა ხვალ მაინც, მე მაინც მაინტერესებს რატომ გვაკრიტიკებენ დასავლეთიდან ხშირად და ეს კითხვები იქნება ის საკითხები, რომლებსაც ჩვენ მიმოვიხილავთ ხოლმე მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებთან. ამავე დროს ასაკვირველი, რომ თავარი მოწინააღმდეგე იყო არის და თუ განჭრიდავთ მომავალს ჩვენი ქვეყნის განვითარების თავარი იქნება ჩვენ ჩრდილოელი მეზობელი და ამის დადასტურება არის რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ამასთანავდელი განცხადება, ციტატა მომყავს სერგეი ლავროვის პრესკონფერენციიდან, რომ პანკისის ხეობაში ტერორისტული საფრთხე არ გამქრალა, ვრცელდება ინფორმაცია, რომ ისლამური სახელმწიფოს წევრები ამ ძნელად მისამდგომ ტერიტორიას იყენებენ წვრთნებისთვის, დასვენებისთვის და მომარაგებისთვის, განაცხადა ლავროვმა. ეს არ არის ლავროვის პირველი განცხადება და არც რუსეთის ხელისუფლების პირველი განცხადება არის. ჩვენ შევახსენეთ მაყურებელს, რომ თუნდაც 90-იანი წლების მეორე ნახევრიდან იგულისხმება 98-99-ის შემდეგ 2000-2001 წლები პანკისის ხეობას მუდმივად იყენებდა რუსეთი. და მე შევახსენებ ასევე მაყურებელს, რომ მაგალითად 13 მარტს 2002 წლის პრეზიდენტ ჯორჯ ბუშმა გააკეთა განცხადება იმის თაობაზე, რომ 150 ამერიკელი სამხედრო ინსტრუქტორი ჩამოვიდა საქართველოში 4 ქართული ბატალიონის მოსამზადებლად, რომელთაც გამოიყენებდა შემდეგ უკვე საქართველოს ხელისუფლება პანკიში სრული კონტროლის დასამყარებლად. ლავროვის განცხადებასა და საერთოდ რუსეთის პოლიტიკაზე ჩვენ აუცილებლად დაველაპარაკებით ჩვენს მთავარ სტუმარს, ქალბატონ თინა ხიდაშელს. არსებობს მოსაზრება, რომ ჩვენ როგორმე უნდა დავითფინოთ ის პერიოდი, რომელსაც პუტინის პერიოდი, პუტინის ეპოქა ჰქვია. ესეც ერთ-ერთი საკითხი იქნება, რომელსაც მიმოვიხილავთ ქალბატონ თავდაცვის მინისტრთან და აუცილებელი იქნება იმ კითხვის დასმა, რომ 68 მილიონად წოდებული წვრთნისა და აღჭურვის პროგრამა სწორედ დაიწყო პანკისთან მიმართებაში და მაშინ შეერთებული შტატები, როგორც ახლა იყო საქართველოს ძირითადი სტრატეგიული მოკავშირე, რომელმაც დახმარების ხელი გამოუწოდა პატარა საქართველოს და ახლა ხაზზე არის საქართველოს თავდაცვის მინისტრი ქალბატონი თინა ხიდაშელი, რომელსაც ამ პირველივე კითხვით მიმართავთ. და ქალბატონი თავდაცვის მინისტრი არის ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი. დიდი მადლობა ქალბატონო თავდაცვის მინისტრო გადაცემაში მონაწილეობისთვის. და პირველივე კითხვა უკავშირდება რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი ლავროვის განცხადებას პანკისთან დაკავშირებით. მისი ამ განცხადების გათვალისწინებით ქალბატონი თავდაცვის მინისტრო ხომარ გეგმავთ ახალი წვრთნისა და აღჭურვის პროგრამის ამოქმედებას და რას აკეთებს კონკრეტულად თავდაცვის სამინისტრო ამ მიმართულებით? მოგესალმებით, გილოცავთ ახალ ფორმატს, გადაცემას. დიდი მადლობა მოწვევისთვის. კი, რა თქმა უნდა, საინტერესო იყო თავისთავად ეს განცხადება. ზოგადად ესეთი განცხადებები ყოველთვის საინტერესოა ხოლმე, იმიტომ რომ შემდეგ შეგიძლია აქედან ბევრი დასკვნა გააკეთო. პირველ რიგში, რაც მინდა ცალსახად თქვა და ერთ მნიშვნელოვნად, არის ის, რომ არავითარი თემა, პრობლემა პანკიში არ არსებობს. ჩვენ წინასწარი ინფორმაცია გვქონდა იმაზე, რომ ასეთი განცხადება იგეგმებოდა და სწორედ ამიტომ მოუვაწყეთ ის ტური პანკისში ჟურნალისტებისთვის, რომ თქვენ კოლეგებს თავად საკუთარი თვალით ენახათ. ბანკისის ხეობაში აბსოლუტური სიმშვიდეა, ადამიანები ცხოვრობენ ზუსტად იმავე ცხოვრებით, იმავე პრობლემებით, რაც დანარჩენ საქართველოს აქვს, იმავე სიხარულებით, რაც დანარჩენ საქართველოს აქვს. არაფერი განსაკუთრებული იქ არ ხდება. ეს არის ჩვეულებრივი სტანდარტული მდგომარეობა, როდესაც თითის გამოშვერის რეჟიმში რუსეთი ცდილობს საქართველოს რაღაც ისეთი დააბრალოს, რაც კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, არ ხდება. ამიტომ არანაირ საფრთხეს ჩვენ არ ველოდებით და შესაბამისად რაიმე განსაკუთრებულ ღონისძიებებს არ გვეკმოთ. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვეულებრივ რეჟიმში თანამშრომლობას ჩვენს პარტნიორებთან, როგორც წვრთნების, ასევე სხვა მიმართულებით, და საქართველო 2016 წელს საკმაოდ უხმოსავლიანი წელი გვექნება. რა ჭრილში იქნება ქალბატონო თინა უხმოსავლიანი წელი? თქვენ რამდენიმე ხნის წინ დაანონსეთ, რომ ამერიკული ტანკი აბრაამსი იქნება საქართველოში. ბევრი მე არ გეკითხებით, ის დარჩება თუ არა საქართველოში. მე გეკითხებით, რა ჭრილში შეიძლება ვისაუბროთ უხმოსავლიანობაზე მიმდინარე წელს?
ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ იმაზე, რომ ამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში, რომ ნატო საქართველოს ურთიერთობები იმდენად ინტენსიურ ფაზაში შევიდა, რომ საბოლოო ჯამში, გასული წლის აგვისტოში, JTEC-ის ინაუგურაცია მოხდა. JTEC-ის ინაუგურაცია ეს არ იყო ერთჯერადი აქტი, რომელიც ბატონი სტოლტენბერგის ჩამოსვლით შემოიფარგლებოდა და სპეციალურად ამ ჩამოსვლას მიეძღვნა. რა თქმა უნდა, თარიღი ასე იყო დამთხოული, მაგრამ ამოცანა არის გრძელვადიანი. წრთნები და შეფასება, რომელსაც მოემსახურება JTEC-ი, იქნება როგორც ქართველი სამხედრო მოსამსახურების და საქართველოს შეიარაღებული ძალების სამხედრო შენაერთებისთვის, ასევე პარტნიორი ქვეყნების სამხედრო მოსამსახურების და შენაერთებისთვის. ეს თავისთავად ნიშნავს იმას, რომ გაცილებით უფრო მეტ წრთნას ვნახავთ ჩვენ ქართულ მიწაზე და გაცილებით უფრო მეტ ჩვენი პარტნიორი ქვეყნის სამხედრო მოსამსახურებს, მათ ტექნიკას. სრულფასოვანი 21 საუკუნის საფრთხების შესაბამისი წრთნები ნიშნავს იმას, რომ წრთნაში მონაწილე ჯარისკაცებს უნდა ქონდეთ წვდომა თანამედროვე შესაძლებლობებთან შეიარაღების. ამიტომ ეს იქნება აბრამსი თუ რაიმე სხვა საშუალება, ყველაფერი იქნება გამოყენებული შესაძლებლობის ფარგლებში იმისთვის, რომ ჩვენი სამხედროები, ისევე როგორც პარტნიორი ქვეყნების სამხედრო მოსამსახურები, ვინც ამ წრთნებში საქართველოში იღებენ მონაწილეობას, მაქსიმალურად აღჭურვილი და უზრუნველყოფილი იყვნენ თანამედროვე, კიდევ ერთხელ ვამბობ, 21 საუკუნის გამოწვევის შესაბამისი აღჭურვილობით ქონდეთ მასზე წვდომა, გაიარონ წვდომა მასთან ერთად და ეს იქნება პრაქტიკულად მუდმივი მოქმედი. ჩვენი ამოცანა ლავ მიუბრუნდეთ ლავროვის განცხადებას და ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა იყოს რაც შეიძლება მაქსიმალურად განცხადება. ლავ მიუბრუნდეთ ლავროვის განცხადებას, ქვეყნის თავდაცვის უწყება, ან მთლიანად ხელისუფლება, რას პასუხობს რუსეთის საგარეო უწყებას და მისი სახით რუსეთის ხელისუფლებას? 0-დან 100-მდე რამდენია იმის შანსი, რომ ერთობლივი ანტიტერორისტული ოპერაციის შემოთავაზების შემთხვევაში საქართველო დათანხმდეს ამგვარ ან ოპერაციას, ან ცენტრს რუსეთს? არავითარი პასუხი ძალიან მარტივია. ასეთი რამ არ იქნება. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი გამოცდილება სოჩის ოლიმპიადის დროს ერთობლივი ანტიტერორისტული ოპერაციების, უფრო სწორედ მზადყოფნის ოპერაციები არ ჩატარებულა, მაგრამ მზადყოფნის, მაგრამ ნებისმიერი ასეთი ინიციატივა შესაძლებელია სწორედაც მხოლოდ იმ ფორმატში, რაც იყო სოჩის ოლიმპიადის დროს. ეს არ იყო რუსულ-ქართული, ეს იყო საერთაშორისო ცენტრი, იყო საერთაშორისო ინიციატივა და მხოლოდ ასეთ საერთაშორისო ინიციატივის ფარგლებში ჩვენს პარტნიორებთან ერთად ხედავთ ჩვენ შესაძლებლობას. ანუ ნულის ტოლფასია. რაიმე ტიპის ხას უსვავ ასეთი ურთიერთობების? დიახ, ნულის ტოლფასია, ნებისმიერ შკალაზე. ქალბატონ თავდაცვის მინისტრო, და ეს საერთაშორისო წრთნები არის თუ არა ერთადერთი მექანიზმი საქართველოს უსაფრთხოების ქოლგისა? ამ შემთხვევაში აი ამ ჭრილში როგორ განიხილავთ? მხოლოდ წრთნები არის კი ჩვენი უსაფრთხოების ქოლგა აი ესეთი მეზობლისგან? არა, ეს არის ჩვენი თავდაცვის უნარიანობის ზრდის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საშუალება. რაც უფრო უკეთ იქნებიან მომზადებული ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები, მით უფრო მეტი არის ალბათობა იმისი, რომ არავის გაუჩნდეს მეორე აზრი საქართველოსთან მიმართებაში, რაიმე ცუდი აზრები არ დაეუფლოთ. ჩვენ მუდმივ მოქმედ რეჟიმში ვართ, მათ შორის ჩვენი მისიებიც ერთ-ერთი სწორედ ამას ემსახურება. ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები ქვეყნის ფარგლებს გარეთ იცავენ მსოფლიო მშვიდობას, მაგრამ ამავდროულად იმაღლებენ კვალიფიკაციას და იმაღლებენ წვდომას შესაძლებლობებთან. ეს არ არის, რა თქმა უნდა, ერთადერთი საშუალება. ჩვენ ძალიან ბევრ სხვადასხვა მიმართულებაზე ვმუშაობთ. ძალიან საინტერესო ანგარიში გამოაქვეყნა ნატოს გენერალურმა მდივანმა, სადაც ვფიქრობ, რომ ამომწროვად იყო პასუხი გაცემული ძალიან ბევრ კითხვაზე, მათ შორის საქართველოსთან მიმართებაში, ნატოს აღმოსავლეთით პარტნიორებთან მიმართებაში, სადაც საქართველოზე საკმაოდ გრძელი გვერდები და თავები იყო დათმობილი. ჩვენი უსაფრთხოების გარანტია არის უფრო მაღალი შესაძლებლობები თავდაცვის უნარიანობისთვის. ამაზე ვმუშაობთ ჩვენ. წრთნები და ჯარის მომზადება არის ერთ-ერთი ნაწილი, მაგრამ არა ერთადერთი ნაწილი. ის ცნობილი ფრანგული კონტრაქტიც ბუნებრივი ამას ემსახურება და ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის მოლაპარაკებები მიმდინარეობს აი აქ ამ ოთახში, საიდანაც ახლა მე თქვენ გერთობით ჩვენს პარტნიორებთან, იმისათვის, რომ საქართველოს ცა და მიწა იყოს უფრო უკეთესად დაცული და ვფიქრობ, რომ ვარშავის სამიტი სამხრივ უხმოსავლიანი იქნება. ნიშნავს თუ არა, ქალბატონ თინა, ჩაგეკითხებით, რომ ვარშავის სამიტზე საქართველო მიიღებს უფრო მეტს, ვიდრე არსებობდა გარკვეული მოლოდინი და აქვე დავსავ კითხვას, ეს იქნება მაპი თუ ეს იქნება გარკვეულწილად უკვე შემოთავაზება გაწევრიანების თაობაზე? მე ბევრჯერ
მე ბერჯელ მოხსნათქომი რომ ჩვენ მე პირადად როგორც თავდაცვისმინისტრი მაპისთვის არ ვიბრძვი, მაპი არ არის ჩვენი ამოცანა, მაპი არის გავლილი ეტაპი, ეს არის წარსული საქართველოსთვის. საქართველოს დღეს აქვს გაცილებით უფრო მეტი ინსტრუმენტი და 2015 წლის 1 დეკემბრის მინისტერიალის შემდეგ გაცილებით უფრო მაღალ სტატუსში არის ვიდრე იყო რამდენიმე წლის წინ, როდესაც მაპი იყო მთავარი ამოცანა. ეს არ არის სიტყვების თამაში, ეს არის ფაქტი. საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც ნატო მუთხრა, აი სულ რამოდენიმე ხნის წინ, ერთი თვის წინ 1 დეკემბერს რომ მას აქვს ყველა ინსტრუმენტი წევრობისთვის მოსამზადებლად. ასეთი განცხადება არც ერთ ქვეყანასთან მიმართებაში გაკეთებული არ ყოფილა. ვფიქრობ, რომ ამით ყველაფერი ნათქვამია და მას არ ჭირდება განსაკუთრებული ინტერპრეტაციები. ჩვენი ამოცანა ვარშავის სამიტზე, მთავარი ამოცანა, ყველაზე ძვირფასი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რისთვისაც ყოველდღიურად ვმუშაობთ, რომ რაც შეიძლება მეტი მექანიზმებით დავტვირთოთ, არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ვარშავიდან ჩვენი თავდაცვის უნარიანობის სისტემა, უსაფრთხოების სისტემა ინსტრუმენტალურ დონეზე უკაცლებით უფრო ძლიერი გამოვიდეს, ვიდრე იყო მანამდე. უფრო მეტი შესაძლებლობები ქონდა საქართველოს, ვიდრე ქონდა მანამდე. უფრო უკეთესად იყოს დაცული ჩვენი ქვეყანა, ვიდრე იყო მანამდე. ერთი კონკრეტული მაგალითი შეგვიძლია ვთქვა, გუშინ და გუშინ წინ შავი ზღვა არ წარმოადგენდა სტრატეგიული ინტერესის სფეროს ნატოსთვის. ყირიმის შემდეგ შავი ზღვა გახდა ერთ-ერთი ყველაზე უფრო სტრატეგიული გეოგრაფია ნატოსთვის. ეხლა ჩვენი ამოცანა ბუნებრივია მდგომარეობს იმაში, რომ შავი ზღვის უსაფრთხოების ინფრასტრუქტურაში, შავი ზღვის უსაფრთხოების მთელ არქიტექტურაში, რომელიც იქნება დღეს ნატოს ფარგლებში, საქართველო იყოს სრულფასოვანი მონაწილე. იქნება დაცული შავი ზღვა, უკეთ იქნება დაცული საქართველოც, თუ კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველო არის ამ დაცვის მექანიზმების ნაწილი. და დიახ, მე გარწმუნებთ, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ საქართველო იყოს ამ დაცვის მექანიზმების ნაწილი. ამიტომ შესაძლებლობები არის უამრავი. ამ შესაძლებლობების გათვალისწინებით, ქალბატონ თინა, ხო არ ფიქრობთ, რომ ბოლო პერიოდია განსაკუთრებით სჭარბობს ისეთი სიტყვები, როგორიც არის ბალანსის პოლიტიკა, დარეგულირების აუცილებლობა, ურთიერთობების მოწესრიგება? ჩვენს რიტორიკაში, არა თქვენს კონკრეტულად, არამედ ზოგადად ხელისუფლების წარმომადგენლების რიტორიკაში, ზედმეტი ხო არ არის ამ სიტყვებზე აპელირება, ამ სიტყვებზე ყურადღების გამახვილება? არა, მე ესე არ ვფიქრობ. მე ამ ხელისუფლების ნაწილი ვარ და ყველა სიტყვა, რომელსაც ჩემი კოლეგები ამბობენ, ჩათვალეთ, რომ ჩემი ნათქვამია. მე ვიზიარებ ამ მიდგომას აბსოლუტურად თანაზიარი ვარ. დიახ, საქართველოს ჭირდება ყველაფრის გაკეთება იმის დარეგულირებისთვის, პრობლემების, სამშვიდობო მაგიდების გაჩენისთვის, მოლაპარაკების ფორმატების არსებობისთვის. ამ მოლაპარაკების ფორმატებში წარმატების მიღწევისთვის საქართველო არ ეძებს ომს. საქართველო არ ეძებს კონფრონტაციას და საქართველო არ ეძებს კონფლიქტს. მესმის, როდესაც რეპლიკის სახით ქალბატონ თინა, მხოლოდ როდესაც თქვენი კოლეგები ახსენეთ, მე მაინც იმედს ვიტოვებ, რომ არ გიგულისხმიათ ყველა კოლეგა, რომლებიც გარკვეულ შემთხვევებში გამოირჩევიან ერთგვარი რბილი რიტორიკით, ძალიან რბილი პოლიტიკურით რუსეთის მიმართ. ეს რეპლიკა იყო, არ მიპასუხოთ. რბილი ძალა, რომელიც რუსეთიდან მოდის, რა არის მისი შემაკავებელი? ფაქტია, რომ ჰიბრიდული ომი, რბილი ძალა, საინფორმაციო პროპაგანდა, რომელიც საწარმოებს რუსეთი ყველა თავისუფლების მოყვარე ქვეყნის წინააღმდეგ და მათ შორის საქართველოს წინააღმდეგ, ეს გარკვეულ შემთხვევებში ცვლის საზოგადოებრივ ტენდენციებსაც ან დამოკიდებულებას. რა არის შემაკავებელი ფაქტორი? რა თქმა უნდა, ეს როგორც ჩვენი მეგობრები ამბობენ, ეს მრავალ მილიარდიანი შეკითხვა და ამაზე პასუხს ეძებს დღეს მთელი ცივილიზებული სამყარო. კი, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან სერიოზული გამოწვევა დღევანდელი საქართველოსთვის, ისევე როგორც დღევანდელი აღმოსავლეთ ევროპისთვის და საერთოდ მთლიანად კიდევ ერთხელ ამბობ ცივილიზებული სამყაროსთვის. პირობითი რაშაცდეი პროპაგანდა არ არის მხოლოდ ჩვენი თემა, ჩვენი საზრუნავი, ჩვენი საფიქრალი და ჩვენი პრობლემა. როგორც ევროკავშირის, ასევე ნატოს ფარგლებში, თქვენ ჩემზე უკეთესად იცით, მიმდინარეობს ძალიან აქტიური და ქმედითი მუშაობა სწორედ ამ პროპაგანდისტული მანქანის გასაჩერებლად. ბატონო, სახელმწიფო რას აკეთებს? ჩვენი სახელმწიფო როგორ უპირისპირდება? ხო, ჩვენ კი, ჩვენც ნაწილი ვართ სწორედ აი ამ სისტემის, რომელიც დღეს იქნება. ჩვენ ამოვარდნილად მხოლოდ ქართული აუდიტორიისთვის და ქართული მომხმარებლისთვის ისეთ პროდუქტს ვერ შევქმნით, რომელიც ამერთიანი კონტექსტიდან იქნება ამოვარდნილი. საქართველო ამ შემთხვევაში ამ ინიციატივის უფრო აქტიური მონაწილე არის. დავით ბაქრაძის სამინისტრო არის პრაქტიკულად სრულფასოვნად თანამონაწილე მთელი ამ პროცესის და მე დარწმუნებული
დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ევროპა ამ ინსტრუმენტს შექმნის, რომელიც საქართველოსიც ისეთივე წარმატებით იმუშავებს, როგორც თქვა პოლონეთში ან საფრანგეთში. სხვა მხრივ, ჩვენ დემოკრატიული ქვეყანა ვართ, საქართველოსი არასოდეს აღარ მოხდება. მე შემიძლია ეს გითხრათ, მე ეს მომწონს, არ მომწონს, რა განწყობა მაქვს ამის მიმართ, ეს საერთოდ არ არის საინტერესო. მე თავდაცვის მინისტრი ვარ საქართველოს დემოკრატიული სახელმწიფოს და დემოკრატიული სახელმწიფო თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ის ვინც არ არღვევს კანონს, მას აქვს სიტყვის გამოხატვის თავისუფლება. ჩვენი მთავარი იარაღი და ინსტრუმენტი არის პოზიტივი წარმატება, სარგებელი, რომელიც ჩვენს მოსახლეობას უნდა ვაჩვენოთ იმ გზაზე, რომელსაც განუხრელად ადგავს მრავალი თაობის ქართული ხელისუფლება და მათ შორის არის დღევანდელი ხელისუფლებაც, რა თქმა უნდა. ვიზა ლიბერალიზაცია იქნება ჩემი აზრით უზარმაზარი ნაბიჯი ამ მიმართულებით სწორედ და ყველაზე საუკეთესო ინსტრუმენტი, რომელსაც დღეს ჩვენ შევთავაზებთ ჩვენს მოსახლეობას, იმისათვის რომ იგრძნოს რას ნიშნავს ევროპა. ასეთივე იქნება ნებისმიერი ის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების საშუალება, რომელიც უფრო მეტო საფრთხეებას უზრუნველყოფს ქვეყნისთვის. ასეთი არის თავისუფალი ვაჭრობა ევროპასთან, ასეთი არის საუბრები, რომელიც დაწყებულია სხვა პარტნიორებთან იმავე თავისუფალი ვაჭრობის. ჩვენმა მოსახლეობამ თავად უნდა იგრძნოს სიკეთე ერთის მხრივ და ეს არის ჩვენი ამოცანა, რომ დავანახოთ ეს სიკეთე მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში გადათარგმნილი სიკეთე და მეორეს მხრივ ჩვენ მუდამ უნდა გვახსოვდეს, მუდმივად უნდა გვახსოვდეს და ვისაც გვავიწყდება ხოლმე უნდა გვახსენებდნენ, ჩვენ უნდა გახსენებდეთ, ანუ ეს ორმხრივი პროცესია, რომ აი ამ წერტილიდან სადაც ახლა მე და თქვენ საუბრობთ, სულ რამოდენიმე ათეულ კილომეტრში სხვა ქვეყნის დროშები ფრიალებს ჩვენი ქვეყნის მიწაზე, ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის ხელყოფით და სულ რამოდენიმე წლის წინ ქართული სოფლები ბულდოზერებით მიწასთან გაასწორეს იმისათვის, რომ ქართულ მოსახლეობა უკან აღარ დაბრუნებულიყო. ეს ჩვენ თაობაში მოხდა. ეს არ არის ისტორიის წიგნების ნაწილი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გვახსოვდეს მუდმივად, როდესაც ვფიქრობთ გადაწყვეტილების მიღებაზე. ყოველი ჩვენგანი, არ აქვს მნიშვნელობა ვიღაცა დღეს ხელისუფლებაშია, ვიღაც ჟურნალისტია, ვიღაც პედაგოგია. ყველას ქართველებს, საქართველოს მოქალაქეებს ეს მუდამ უნდა გვახსოვდეს ამ გადაწყვეტილების მიღების დროს. ინტეგრაციის გზა რთულია. ხშირად გვეუბნებიან ხოლმე ჩვენ, რომ ქართველები ევროკავშირის და ნატოს დროშით ხელში იხოცებიან 20 წლის განმავლობაში და აბა შედეგიო, შედეგები არის. უბრალოდ უნდა ძალიან კარგად მოვინდომოთ და ამას დავინახოთ. დიდი მადლობა ქალბატონ თავდაცვის მინისტრს, თავისთავად ცხადია, რომ ჩვენ გვინდა ქვეყანა, რომელიც იქნება აბსოლუტურად დაცული, იქნება ინტეგრირებული ევროატლანტიკურ სივრცეში და იქნება იმ ღირებულებების მატარებელი, სწორედ რომელიც სივრცისკენაც საქართველოს მიისწრაფვის.